boxing match where Bakar and Jalalone won fight. Now let's see what happens in kickboxing rules. So this is also a very interesting fight. Saygat has very good boxing skills. First round. Fighters are getting instructions from the judge. So let's go. Good inside low kick by Jalagonia. Good low kick. Changawaza is trying to come close, but Jalagonia is doing good job. Good combination. Again, good one too, but it worked. Mindinarov, პირველი რაუნდი. გადამავალი უპირატესობით. Ძალიან კარგი ორთაბრძოლის. მოწრევი ვარ, მეგობრებო. კომბინაციური შეტევები მიმდინარეობს. აი შეტევას დაადგენდა დაუჯავაგუნია. კომბინირებენ სპორტსმენები ხელით და ფეხით, რაც ძალიან სასიამოვნო საყურებელია. რაც მეტყოლებს მათ კარგ ფიზიკურ და ტექნიკურ მომზადებაზე. Good combination by Jangawaze. He's following his punches. Again. Good inside low kick by Jalagonia. Again, good boxing. Პირველი რაუნდი დასრულდა. ისევ და ისევ გარდამავალი უპირატესობით, სადაც არ არის გამოკვეთილი რომელიმე სპორტსმენის უპირატესობა. ორივე ძალიან კარგად არის მომზადებული, როგორც ფიზიკურად, ასევე ტექნიკურად. ნახოთ მეორე რაუნდი რა სპირდება. მე შეგახსენებთ, რომ მიმდინარეობს ქალაქ ზუგდიდში კოლხეთის თასზე ტურნირი. ტურნირი არის კიკბოქსინგში კაერთის წესებით. ეს არის რიგით მეათე ტურნირი, რომელიც სპორტსმენებს აძლევს ძალიან კარგ საშუალებას თავიანთი სპორტული მონაცემები გამოხატონ, მოიგონ ტიტულები. ეს აღნიშნული ტურნირი ყოველ წელს მიმდინარეობს და სპორტის გაჯანსაღებისათვის და სპორტის პოპულარიზაციისათვის ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ აღნიშნული ტურნირის ორგანიზატორები. მიმდინარეობს მეორე რაუნდი და მეორე რაუნდი უფრო აქტიურად დაიწყეს.
ბაქარ ჯავახუნია კარგად კომბინირებს და კარგად გადადის შეტევაზე. Throwing punches and landing kicks, punches. The second round also looks very close. So it will be a little hard for judges to score it fully. Oh, good straight hand by Jalahonia. He landed it. Again, good jab. They are exchanging punches. Really tough fight. Good right hand by და მეორე რაუნდი ძალიან აქტიური მეორე რაუნდი გიხილეთ. აქტიური და სპორტსმენი პირველ რაუნდში შედარებით და გადამწყვეტ მესამე რაუნდს ვიხილავთ გადაწყვეტა გამარჯვებულის ვინაო. ძალიან კარგი ორთაბრძოლები არის, ძალიან კარგი ორთაბრძოლები გიხილეთ და წინ გველოდება კიდევ უკეთესი ორთაბრძოლები. სხვადასხვა წონ კატეგორიებში ბრძოლები ხამარზე მიმდინარეობს კოლხეთის თასზე და ეს არის ძალიან კარგი გამოწვევა სპორტსმენებისთვის, ძალიან კარგი საშუალება, ერთგვარი ტრამპლინის კი არის სხვა დიდი ტურნირებისათვის, რათა აიმაღონ კვალიფიკაცია. დაიწყო მესამე რაუნდი, რომელიც აღმოჩნდა გადამწყვეტი. ეს გაირკვევა გამარჯვებულის უნდა. ძალიან აქტიურად კომბინირებენ სპორტსმენები. კარგი კომბინაციური ორთაბრძოლის მოსწავლეა. მუშაობენ ფეხი ორივე სპორტსმენი, კარგად იყენებენ დისტანციას. აკვირდებიან ერთმანეთს და იყენებენ სის წერტილებს. კარგი პირდაპირი დარტყმა განახორციელა ფეხი ეხლა ჯავახუნია პრესის არეში. უნდა იაქტიურონ, რადგან სულ რამოდენიმე წამი არის დარჩენილი მესამე რაუნდის დასრულებამდე. ბაქ!
რა განაფორციელა. ჯანგვაძემ ამ შემთხვევაში ძალიან ძლიერ დაფოს აყენებინ ერთმანეთს პოსტები. ეს რაუნდამდე წამი არის დარჩენილი. ეს ახალი რაუნდი გასულა. შემოთხრები გააქტიურდნენ და აი დაასრულდა დასრულდა ესამე რაუნდი. შეხვედრა მიმდინარეობდა გარდამავალი უპირატესობით სამივე რაუნდში. ვნახოთ რას გადაწყვეტენ საჯები. აქ იქნება ყუათა შეჯამება. ყუათა შეჯამების შედეგად გამოვლინდება გამარჯვებული. შეგახსენებთ, რომ ეს ბრძოლა მიმდინარეობს 67 კილოგრამის კატეგორიაში. ორივე სპორტსმენი არის ქართველი, კოტე ჯანგოაძე არის თბილისიდან, ბაქარ ჯავახოზე არის